ბოლო მონოცემებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრაციაზე განაცხადი 40 პარტიას აქვს შეტანილი. რეგისტრაცია 16-მა პარტიამ უკვე გაიარა. მათ შორის არიან ახალი მემარჯვენეები, მერაბ, კოსტავას, საზოგადოება, მრეწველობა, გადაარჩენს, საქართველოს, თავისუფალი, საქართველო, კონსერვატიული პარტია, ევროპელი, დემოკრატები, ქართული და სიმწონეთა პარტია, ეროვნულ-დემოკრატიული პარტია, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო. რადგანაც მათთვის ხუთი საკრალური რიცხვი აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, ალბათ ხუთ რიცხვი შემოიტანენ 5 საათზე. კოჩა ჯოჯუას პროგნოზი არ გამართლდა. ნაციონალურმა მოძრაობამ ოქტომბრის არჩევნებისთვის რეგისტრაცია დღეს 13 საათზე გაიარა. დღეს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა ოფიციალური განაცხადი 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენთვის კიდევ ერთი დამატებითი პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ შევასრულოთ ის დანაპირები, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს, თითოეულ ოჯახს მისცემს უფრო მეტ სარგებელს ქვეყნის განვითარებიდან. პარტიის დასარეგისტრირებლად ყველა საჭირო დოკუმენტაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უკვე შეტანილი აქვთ ლეიბორისტებსაც. ცესკომ შრომის პარტია ოფიციალურად დაარეგისტრირა. ვაგრძელებ უკომპრომისო უშეღავათო ბრძოლას სააკაშვილი ივანიშვილის ძარცველური ოლიგარქიული კლანების წინააღმდეგ, რომლებმაც დააქციეს ეს ქვეყანა. ჩვენი უმთავრესი დევიზი იქნება: დიდარს ვართმევთ, ღარიბს ვაძლევთ. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის დარეგისტრირებულია კოალიცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს. ჯერჯერობით ცალ-ცალკე რეგისტრირდება ყველა პარტია კოალიციის სუბიექტები, მაგრამ შემდგომში, რა თქმა უნდა, ერთ ბლოკად დავრეგისტრირდებით და ეს იქნება ივანიშვილი ქართული ოცნება. რა ნომერი იქნება საარჩევნო? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იქნება 7 ნომერი. ცესკოში უკვე გაიარეს რეგისტრაცია ახალმა მემარჯვენეებმა, ქრისტიან დემოკრატებმა და ქართულმა დასმა. კვალიფიციურ სუბიექტებს კომისიაში დოკუმენტაციის წარდგენის ვადა 5 აგვისტოს 18 საათზე ეწურებათ. რაც შეეხება საარჩევნო ბლოკების რეგისტრაციას, მათ რეგისტრაციაზე განაცხადის შემოტანის ბოლოა და ექნებათ არჩევნებამდე არაუგუენეს 53 დღისა, ანუ 19 აგვისტო გამოდის საარჩევნო ღონისძიებათა გრაფიკით და რეგისტრაციის პროცედურა დამთავრდება 25 აგვისტოს. ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებისა და პარტიული სიების წარდგენის ვადა ცესკოში 1 სექტემბერს იწურება. ცესკომ უკვე დაარეგისტრირა 16 პარტია.